там ამით მეგობრებო სერჯიო გეიმერ HD და დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft-ს როგორც ყოველთვის და დღეს მე გასწავლით როგორ ავაშინოთ Range Rover-ი Minecraft-ში. შევქმნათ Let's build. Да, шепот. Rád porblísím a smyslím si. To je stýkos tiskne vybude, so. Kdy mašin dělí a na celý spavit dal so a tři a. Полигамо, многомо видесо. Шемдек эсэн тавшат эсэн. Упс, эртиори ак, эртиори ак, ак, сак, эс, эсэн. Да, пикап ак. Калага тогибэ. Упс, ашевли. Да, мы гобэво ахла, чуэн дабчирдэба. Always not let yourself buy it. Showing you that can really let the chance. That was when you have to go to the river, rather, but she won't. One day, well, guy in Canada. Showing you. The guy. Yes, I'm
ნამდვილად ცდრიან. და აი დავუბრუნდით მეგობრებო უკვე ახალი ბლოგებით. წელან ესე უნდა გამიკეთები ამ ბოდიში. აქ კიდევ შოთ ესე. Зрава ძალიან გადახურდა ცეცხლი უკიდია. ჩიკარა ჩააქრე ბიჭო. ჩააქრე. არა, ეგრე არა. ჩააქრე ბიჭო, ჩააქრე, ჩააქრე. უფ, გადაარჩით. ეს გაიხადა რა ქორწოკი და. მოდით ესე იყოს თვითონ. ესე რო იღება ხოლმე. ფანჯარა. ეს ბოჭი. იმედია მოგეწონათ. ეს ვიდეო და მეუბრებო და subscribe-ით ჩვენი არხი. გამოიწერეთ, გააზიარეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო და კომენტარი სხვადასხვა რაღაცები, რომ დებილობები არა. და რავი რა. მადლობა რომ მიყურეთ.